Tushelli var, ato maqinebt gasaqrebuls tavsdomaris impeachment-is sagitxs. Miqtsebuli dokumenti. Kho da an mizezi ar ari ganmartebuli da maintereseb sazgvedobas ro ganmartot. Kanon shesabamisat miqtsebuli rei. Mizezi ra aris. Ara miqtsebuli ar ari. Tushelva pasxvi gametsit. Saqrebulos tsorema tushelva visize tsolis kveshi qavit. Tken tsiqavit dabarebuli zvia davris otakhshi? Kalbatonobela. აი რატომ დააყენეთ საკრებლოს გივი გიახართ ხო თქვენ უძილავოდ ბატონ გია წეგან გესაუბრეთ მე თქვენ გიახ ვინ მეს პირდან გახორცელი და რამეზე წოლა ხელი რატომ მოაწერეთ მაშინ მიზეზი გააქვთ მე მაინტერესებს მისითებული რა და შემთხვევა რომ კაი რა ცოტა ალბათ მაგრამ თუ შეიძლება თქვენ გამიმართეთ ხელი რატომ მოაწერეთ იმპიჩმენტის მოთხოვნას არის მითითებული დოკუმენტი. რა არის? მიზეზს არასახელებ და მიზეზი როგან მარტოთ? რამე დააშავა საკრებულოს თავმჯდომარე? დანაშაული ჩაიფინა? კომენტარს ვერ ვაკეთებ. რატომ? ეგ არის ჩემი პირადი უფლება და მაგრამ არ პირადი საკრებულოს წევრი ხარ და თავმჯდომარეს იმპიჩმენტს უცხადებ და მაინტერესებს მიზეზი. არის ეს კამერები დევნა რატომ? საკრებულოს წევრები ერთ წამით გამატარეთ თუ შეიძლება. ერთ წამს. თქვენ ხო საკრებულოს წევრი ხართ, ერთ წამს მომხედეთ რა. რატომ უტუვებს? აცუ რანაირად არის ცით ხელი მოაწერეთ დოკუმენტს, ესე ყველა მოგმარი ცით. თუ შეიძლება რომ იყავით. თქვენ წიყავით მაჟორიტარის ბიუროში დაბარებული? არა. სამხედრო სამართლოს პროცესის მოადგილესთან კონდა ჩაფედრა? ერთ წამი თუ შეიძლება. გოგიტა ღარიბაშვილი ხელმძღვანელობდა ამ პროცესს, მე როგორც ვიცი. უილია ვინ ახემზონა გარვის არ რატომ მოაწერეთ ხელი საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების შესახებ პრესა რა გვარი ხართ გამიშულო შენ ჭირიმე რა მაგრამ თქვენ ვიყავით წინაამდეგი რა ხდება შეგიძლიათ მე ვიცი მე ბიჭებს თუ საკუთხე მოტივაცია რა მიხსნას და როგორ ჯერმოდი რაც მოახსოვს მაშინ რაც ბატონი ზოგადად საკრებულოს თავმჯდომარეობდა აბსოლუტურად ყველა საკითხი წერდა საკრებულოსთან შეთანხმებით და ძალიან ობიექტურად არა ვიცი ეს საკითხი საიდან წამოიჭრა არ ვინ იყო ინიციატორი სამში ზღავს სამწუხაროდ ხეთ ხომ არიყავით დაბარებული ზვიურაბზია დაურის ბიუროში არა სადაც საკრებულოს წევრები დაიბარეს არ გაქვთ ეს ინფორმაცია მაქვს მე ინფორმაცია და მოითხოვეს რომ ხელი მოეწერათ ზაგარა კინკლაძის იმპიჩმენტის საკითხზე მე არ დაბარებული და არც რამის დაურეკია ჩემთვის და აი როგორ ახსნით თქვენი კოლეგების ქმედებას ეხა ვერ ხსნიან და ცუდად ვარ იძახიან და ფასო სიმძიმეს ომჩნები მაგაც მაგრამ მაგათან უშუალო ლაპარაკის დროს არა მოხს იმის დაგასწრება არ შემიძლია რომ აი მე ზეწოლის გეშობდნენ ან ფასის ნიშნები დაკეთებდნენ და საკითხი არ იდგა ეს საკითხი ერთი კვირა რაც მუსირებს აზრი რომ ვიღაც ამზადებდა ამას მე რა თქმა უნდა საკრებულოს წევრები ამას ვატყუდი რომ არაპირებდნენ მაგრამ უცბად გუშინ საღამოდან დაიწყო ამაზე საუბარი მე არ ჩავრევიوار და არ მიკადრებია ვინმესთვის ვინმეს ამ მოსაზრებაში ჩავერიო მე ველოდებოდი დღეს ბიუროს დაწყება სადაც ეს საკითხი არ იყო და ნახევარი საათი დაძრე შემომიტანეს დოკუმენტი ხელმოწერილი მე თერაფერი არ ვიცი მათ თვითონ თავიანთნება ვიან თუ არ იყვიან, აშკარად მეც ვატყობ რომ ვიღაც ახათრებს აშინებს ზეწოლის ქვეშ არიან ადამიანები რომლებიც ამდენი ხანი აი ამ ურთიერთობაში და ამ თანამშრომლობაში მეგობრობდით, თვალებს ვერ მიყურებენ და ხელსიფარებენ თვალებს და იმ ადამიანებმა რომელსაც ხელი აქვს მოწერილი, თანხმობა არ განაცხადეს თვალებს რომ საკითხი გავიდეს ეს ხო ცხადია. იმ ადამიანებმა ვინც ხელი მოაწერეს, ნაწილი არ მოვიდა